ქუთაისში კლიმატის ცვლილების გამომწვევ ფაქტორებსა და ამ ფაქტორების აღმოფხვრისა და შერბილებისა თუ შენელების შესაძლებლობებსა და ფორმებზე ისაუბრეს. შეხვედრაზე, რომელსაც არასამთავრობო და მედია სექტორი ესწრებოდა, ყურადღება მერების შეთანხმებაზე გამახვილდა. შეთანხმება ხელმომწერ პირებს ავალდებულებს განავითარონ კლიმატური ცვლილების საწინააღმდეგოდ მიმართული პოლიტიკა და გადადგან შესაბამისი პრაქტიკული ნაბიჯები. შეხვედრა საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების ორგანიზებით შედგა. NGO-ს წარმომადგენლის რუსუდან სიმონიძის თქმით, უმნიშვნელოვანესია სამოქალაქო სექტორის აქტიურობა ამ მიმართულებით, როგორც მონიტორინგის, ისე ჩართულობისა და ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთობლივი მუშაობის კუთხით. შეხვედრა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელთან გადამზადება გახლავთ კლიმატის ცვლილებისა და ენერგეტიკის სამოქმედო გეგმასთან, გაერთიანებული სამოქმედო გეგმასთან, მერების ხელმომწერი ქალაქებთან დაკავშირებით. საბოლოო ჯამში ეს არის კლიმატის ცვლილების პოლიტიკაში საზოგადოების ჩართულობის გაძლიერების საკითხი. მე პროექტი მიმდინარეობს ამ მიმართულებით, რომ რაც შეიძლება აქტიურად ჩაერთოს ადგილობრივი მუნიციპალიტეტები და მათი ვალდებულებები გაძლიერდეს და ერთია ვთქვათ მათთან მუშაობა და მეორეა საზოგადოების ჩართულობა. ქუთაისი მერების შეთანხმებას 2011 წელს შეუერთდა, თუმცა ქალაქს აქტიურობას უწუნებენ. ყველაზე აქტიური ჯერჯერობით თბილისი და რუსთავია. საკმაოდ აქტიური იყო ბათუმი. სამწუხაროდ ძალიან პასიურია ქუთაისი. მუნიციპალიტეტების ეს პასუხისგებლობა და ვალდებულება ბევრად დამოკიდებული ხელისუფლების დეცენტრალიზაციაზე და საყოველთაო განწყობა თითქოს ის, რომ ეს არის ვინმე სხვის საკეთებელი, ოღონ ჩვენი არა. ჩემთვის გასაკვირი არის, რომ ქალაქ ქუთაის არ აქვს წარდგენილი ანგარიში წინათ პერიოდზე, რომელიც გავიდა ასე ვთქვათ მერების შეთანხმების ხელმოწერიდან. კონკრეტულად რა გააკეთა ქალაქის მერიამ იმ ვალდებულებების აღსრულებაზე, რომელიც მანამდე იყო აღებული 2020 წლის ჩათვლით? ამიტომ ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა გააკეთა ამ მიმართულებით ქალაქში. ჩემი საუკეთესო სურვილები არის ის, რომ ქალაქ ქუთაისი 2050 წლისთვის სრულად გადავიდეს განახლებადი ენერგიის წყაროებზე, რომელზედაც ჩვენ მქონდა საუბარი მანამდეც. მე მაქვს სურვილი, რომ ეს იყოს ენერგოეფექტური ქალაქი, ეკო ინოვაციებით სავსე ქალაქი და ამით შეიძლება ახალი ფუნქცია შეიძინოს ამ ქალაქმა. შეხვედრა სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის გაძლიერება კლიმატის ცვლილების პოლიტიკაში ფარგლებში გაიმართა. პროექტის მხარდამჭერები არიან გერმანიის მთავრობა, გაეროს გარემოს დაცვითი პროგრამა და დედამიწის მეგობრები გერმანია ბუნდი.